კიდევ ერთხელ მოგესალმებით. იმედის დღე ბრუნდება პირდაპირ ეთერში და ჩვენ გადაცემის ამ ნაწილში ვნახავთ რეპორტაჟს, რომელიც კონკრეტულად გვიამბობს, რა გზას გადიან სმენა დაქვეითებული ბავშვები მას შემდეგ, რაც კოხლეარული იმპლანტის გააქტიურება ხდება, ანუ ჩართვა. აიას თერაპევტებთან ერთად ისინი როგორ დაძლევენ აი ამ პირველ, ასე ვთქვათ, ბარიერებს, სირთულეებს, როგორ ეხმარებიან ისინი, რომ მოხდეს მათი მეტყველების განვითარება, რაც შეიძლება სწრაფად და ინტეგრირება, რაც შეიძლება ეფექტურად სოციუმში. ამის შესახებ ჩვენ ახლა ნინია ზვიადაძე გვიამბობს თავის რეპორტაჟში და შემდეგ უკვე სტუმრებით შემოგვერთდებიან სტუდიაში, რომლებიც უფრო დეტალურად ისაუბრებენ ამ თემაზე. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ მშობლები აუცილებლად უნდა მოკალათდნენ ტელეეკრანებთან და უყურონ გადაცემის ამ ნაწილს. ეს ვინ არის? დე? იოანე კოხლეარულ იმპლანტს ერთ წელზე მეტია ატარებს. აპარატი დაზიანებული სმენის ორგანოს ფუნქციას ითავსებს, რომლის მეშვეობითაც 5 წლის მოზარდი გარემოში არსებულ ხმებს და მეტყველებას აღიქვამს. თუმცა იმისთვის, რომ მისი ყურადღების კონცენტრაციის უნარი, ემოციური ბალანსი, მეტყველება და სხვა უნარები გაუმჯობესდეს, მას თერაპევტის დახმარება სჭირდება. აია სმენის დაზიანების მქონე ბავშვების მომსახურების სფეროში კი ერთ-ერთი პირველი ორგანიზაცია, რომელმაც ზრუნვა კოხლეარული იმპლანტის მქონე ბავშვების საჭიროებებს დაიწყო. როდესაც ბავშვი ოპერაციას გაიკეთებს, შეიძლება მისი ქრონოლოგიური ასაკი იყოს წელიწად ნახევარი, მაგრამ სმენის ასაკი იქნება მისი სწორედ იმ დღიდან, როდესაც მოხდება პროცესორის ჩართვა. როგორც ხდება სმენა მეტყოლების განვითარება ტიპიურ ბავშვთა ჩვილობის ასაკიდან, სწორედ ამ განვითარებას ვეყრდნობით სხვადასხვა სტრატეგიებით, აქტივობებით, რათა შემდგომ ბავშვი დაეუფლოს მეტყოლებას და ადაპტირებული იყოს სოციუმში. აიაში მოსულ მოზარდებს კომპლექსური სარეაბილიტაციო მომსახურება ხდებათ. ამ ეტაპისთვის 30 ბავშვისა და ოჯახისთვის აუდიოვერბალური მეტყველების, არტ და მუსიკა თერაპიები, სპეცპედაგოგისა თუ ფსიქოლოგის მომსახურების მიღება სრულად ფინანსდება დამფუძნებლების, ჩხარტიშვილების ოჯახის მიერ. აქ დადებითი შედეგების მქონე ბავშვების რაოდენობა მუდმივად იზრდება. წელიწად ნახევარია, რაც ჩვენ დავდივართ აიაში. ძალიან დიდ შედეგზე არის გაბრიელი გასული. აიაში მოსვლამდე ესე ვერ მეტყველებდა ბავშვი. წარმოუდგენელი იყო ჩემთვის, რომ გაბრიელი გასულიყო ამ შედეგზე, რა შედეგზეც არის დღეს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყველა ბავშვის ცხოვრებაში ამ თერაპიებს. ზეო მომისმინე, დაითვალე, რამდენჯერ დავარ? რამდენი იყო? 4. მოდი. გამოცდილება აქ უკვე დიდი აქვთ. 6 წლის განმავლობაში დაგროვებული ცოდნის შედეგად ცნობიერების ამაღლებაზეც მუშაობენ. ფონდისთვის უმნიშვნელოვანესია სოციალური ინტეგრაციის ხელშეწყობა. ჩვენ ძალიან გვინდა, რომ არ დავკარგოთ ეს ცოტა ჰოლისტური მიდგომა ბავშვის მიმართ და არ დაგვრჩეს ძირითადი პრობლემის მოგვარების ფონზე არანაკლებ მნიშვნელოვანი სფეროები ბავშვის განვითარების, იქნება ეს სოციალური, ემოციური, კოგნიტური თუ ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე გვაქვს სხვა თერაპიებიც, იქნება ეს არტ თერაპია, მუსიკა თერაპია, ჯგუფური თერაპიები. საკმაოდ უადრდება სხვადასხვა სოციალურ გარემოში, იქნება ეს ბაღი, სკოლა თუ ასე შემდეგ. შემდეგ შედარებით მარტივად გართვან თავის სხვადასხვა გამოწვევებს და სირთულეებს. საქველმოქმედო ფონდის აიას მხარდაჭერით პირველი ქართული ნორდო პროვინციის მუსიკათერაპიის სკოლა დაფუძნდა. ნორდო პროვინციის მუსიკათერაპია ბავშვებზე ორიენტირებული აქტიური მუსიკათერაპიული მიდგომაა. ფონდის ბაზაზე ბენეფიციარებისთვის ინდივიდუალური და ჯგუფური სეანსები ტარდება. აღსანიშნავია, რომ საქართველოში მუსიკათერაპიის პირველი შედეგები უკვე სახეზეა. ამას ცხადყოფს როგორც ბავშვებთან მიღწეული შედეგები, ისე მშობელთა შეფასებები. მე ვარ ელენას მშობელი. ელენა არის 7 წლის. უკვე 3 თვე რაც დავდივართ აიას ფონში. ვხედავთ თითო-თითო წინ გადადგმულ ნაბიჯს და რაც ძალიან დიდი ბედნიერებაა. მიდგომა ყველანაირად არის ძალიან კარგი. რაც აისახება იმაზე, რომ თვითონ ბავშვს უხარია აქ მოსვლა და თერაპიები გვაძლევს კარგ შედეგებს. როდესაც დიდი ხანი ბნელ ოთახში ვიმყოფებით და შემდეგ კაშკაშა სინათლეზე გავდივართ, ჩვენ გვჭირდება დრო, რომ მივეჩვიოთ სინათლეს. ასევე ახალი ბგერითი შეგრძნებების დროსაც. აია სწორედ ის ორგანიზაცია, რომელიც სასიამოვნო სიახლეებთან შესახვედრად ბავშვებს მარტივ და შედეგიან გზას ასწავლის. ბავშვები!
გმადლობა ნინიას, რომ შეგვახედა და დაგვანახა უფრო თვალნათლივ ეს პროცესი, რასაც ბავშვები გადიან, ვისაც სმენის პრობლემები აქვს. ჩვენ შემოგვიერთდნენ უკვე სტუდიაში სტუმრები, ფონდ აიას აღმასრულებელი დირექტორი კეთი პეტრიაშვილი და ასევე ფონდ აიას კონსულტანტი, პროექტების განვითარების მენეჯერი, ოკუპაციური თერაპევტი სალმე ბარბაკაძე. მოგესალმები. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხიარულად კი ჩანდა ახლა ეს პროცესი და ეს გაკვეთილები, რომელიც თქვენ თან და თქვენი პროფესიონალების დახმარებით მიმდინარეობს, მაგრამ გზა ალბათ ძალიან ისეთია, ხო, ემოციურიც, რთულიც და ხანგრძლივიც. თუ შეგიძლიათ, აი, რომ დაამატოთ თქვენი გამოცდილება, შეჯამება 6 წლიანი მუშაობის, ხო, 6 წელია რაც არსებობს თქვენი ფონდი. და ძალიან გვიხარია, რომ თქვენთვის ამ ძალიან მნიშვნელოვან თარიღს თქვენთან ერთად აღნიშნავთ. გილოცავთ, დიდი მადლობა. ასევე გილოცავთ დედაენის დღეს, ქართული ენის დაცვის დღეს და ფონდის დაარსების თარიღიც 14 აპრილი, ფიქრობ, რომ სიმბოლურია, რადგან აია მოვიაზრებთ ჩვენ არის სმენის დედაენა, რომლის დაარსების იდეაც 6 წლის წინ გაუჩნდა ოჯახს. ეს არის ვანო ჩხარტიშვილი და მისი მეუღლე ნანა გოთუა, რომელიც ამჯერად არის ფონდის დირექტორი. ყველანაირი პირადი ინტერესის გარეშე, იმიტომ რომ ძირითადად მსგავსი ორგანიზაციები, ფონდები და წესებულებები იხსნება სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვების მშობლების მიერ. ყველანაირი ინტერესის, ამ პირადი ინტერესის გარეშე სივრცე იყო თავისუფალი და ისაჭიროება და აუცილებლობა, რაც იმ წუთას იდგა, მათ გადაწყვეტეს, რომ ეს ფინანსური თუ ადამიანური რესურსი აქეთკენ გაეშვათ. საჭიროება ვახსენე და აუცილებლობაც დადგა იმის მერე, რაც სახელმწიფომ დაიწყო დაფინანსება იმპლანტის და ოპერაციების დაფინანსება დაიწყო. ამიერკავკასიაში ერთადერთი ქართველი ქირურგი იყო ბატონი შოთა ჯაფარიძე, რომელმაც საქართველოში დანერგა ეს მეთოდი და დაიწყო ოპერაციების გაკეთება. სხვათაშორის მინდა აღვნიშნო, რომ ბატონი შოთა არის ჩვენი ფონდის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი, რითა ძალიან ვამაყობთ. და 500-ზე მეტი ოპერაცია გააკეთა ბატონმა შოთამ, რაც იმას ნიშნავს, რომ 500-ზე მეტ ბავშვს უკვე დაუბრუნდა სმენა. ოპერაციები კეთდებოდა, მაგრამ არ იყო ადგილი, სადაც ეს ბავშვები გაივლიდნენ ამ ოპერაციამდე აბილიტაციას, შემდეგ რეაბილიტაციას, რაც ამ ოპერაციის შემდგომ არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. და სწორედ აია არის პირველი სარეაბილიტაციო ცენტრი საქართველოში, რომელიც კოქლეარული იმპლანტის შემდგომ ბავშვებს ემსახურება კომპლექსური სარეაბილიტაციო მომსახურებით. იახა, ახლა თქვენთან ჩვენ ერთ-ერთ გარდოთ საუბრობდით, ახლა რამდენი ბავშვი გაქვთ? ამ ეტაპზე ყავს 30 ბავშვი და ოჯახი, რომელსაც მეწოდება ეს კომპლექსური სარეაბილიტაციო მომსახურება სხვადასხვა თერაპევტების ჩართულობით და აუცილებლად მშობლის ჩართულობით, რადგან ჩვენ მოვიაზრებთ ბავშვს და ოჯახს ერთად, მოვიაზრებთ ყოველი ბავშვის და ოჯახის საჭიროება. ძლიერი მხარე არის ინდივიდუალური, მათი ამ ყოველდღიური ცხოვრებიდან გამომდინარე, ამიტომ ყველა ბავშვთან, ოჯახთან გვაქვს ინდივიდუალური მიდგომა მათი საჭიროებიდან გამომდინარე და სწორედ ასე იგეგმება თერაპიული პროცესი. დასაწყისში იგეგმება თერაპევტებთან ერთად და მშობლებთან ერთად ის გეგმა, სასწავლოს თერაპიული გეგმა, რაც უნდა გაიაროს ბავშვმა, და ყოველთვის 6 თვეში ხდება ამ გეგმების გადახედვა, მორგება ბავშვის საჭიროებაზე. თქვენ აღნიშნეთ, რომ მთავარი რა არის, რომ ბავშვი იყოს ინტეგრირებული საზოგადოებისთვის და ეს საზოგადოებაში მარტო ის არ არის, რომ სმენის მიმართულებით მუშაობთ, კომპლექსური ეს მომსახურებაც სწორედ ამას გულისხმობს, რომ სკოლისთვის, ბაღისთვის, საზოგადოებაში გასვლისთვის, ასე ვთქვათ, ბავშვი იყოს მზად და გადალახული ქონდეს ყველა ეს უხერხულობა, ბარიერი და ასე შემდეგ, რაშიც ეხმარებით თქვენ სალომე. დაახლოებით ეით საშუალოდ, რა დრო ჭირდებათ ხოლმე? მე მესმის, რომ ინდივიდუალურია ხა ყველას გზა და ყველას ვთქვათ რესურსი, მაგრამ საშუალოდ რა დრო ჭირდებათ ხოლმე ბავშვსაც და მშობელსაც, რომ აი მოერგონ ამ მოცემულობას და თუნდაც აი ამ იმპლანტით უკვე სრულყოფილად განაგრძონ ცხოვრება? კი ბატონო, ანუ ზოგადად ყველაზე კეთებულებაზე დაფუძნებული პრაქტიკით ადრეული ჩარევა არის საუკეთესო გამოსავალი. ანუ რაც უფრო ადრე კეთდება კოხლეარული იმპლანტი, მით უფრო მალე დგება და მით უფრო კარგია შედეგები გამოსავლის კუთხით და პროგნოზის კუთხით. ძალიან ინდივიდუალურია, შესაძლოა წელიწად ნახევარი იყოს, შესაძლოა 3 წელი, შესაძლოა 5 წელი, თუმცა ადამიანებს, რომლებიც ატარებენ ამ მოწყობილობას, საჭიროებენ მუდმივ მხარდაჭერას, როგორც რეაბილიტაციის თვალსაზრისით, ასევე თქვა სხვადასხვა სისტემაში, ხო? ანუ სკოლაში, ბაღში, უნივერსიტეტში და ასე შემდეგ.
მთელი ცხოვრების განმავლობაში მათ სჭირდებათ გარკვეული ტიპის მხარდაჭერა და სწორედ ამიტომ ჩვენი ფონდი სხვადასხვა მიმართულებით ახორციელებს პროექტებს, ისე როგორც საზოგადოების მიმართულებით და ცნობადობის ამაღლების კუთხით, ასევე სკოლაში, ვთქვათ, მასწავლებლების გადამზადების ტრენინგების და ასე შემდეგ. ეგა წარმოიდგინეთ რა ბედნიერება აქ მუშაობა, როცა ყველაზე მნიშვნელოვანს ადამიანს აძლევს მას, რომ გაიგოს და მოისმინოს და სიამოვნების საზოგადოების ის მოწამები ალბათ როცა პირველად გაიგებს წყაროს. ის შორის ძალიან სხვადასხვა რეაქცია აქვს ხოლმე ბავშვებს, ოკი არის რა ის ხმარო შედის პირველი რო ტირილს იწყებს და ამ დროს ბავშვი ტირის და მშობლები ძალიან ბედნიერები არიან, აი ეს რაღაც არაერთგვაროვანი რეაქცია აქვს. და ამ 6 წლის ბოდიში შეიჭერე შეიძლება. არა, გიშმა. მე მაინტერესებდა ამ 6 წლის განმავლობაში აი ასეთი ბედნიერება, ვთქვათ, რა რაოდენობის ბავშვს ეწია და ზოგადად პრობლემა ჩვენს ქვეყანაში რომელ საფეხურზე დგას მოცემული. პრობლემა არის, რა თქმა უნდა, აი სალომემაც ახსენა, რა დროული აღმოჩენა პრობლემი ძალიან მნიშვნელოვანია და ფონდს ასევე ძალიან დიდი. ბოდიში დროულს რას ეწა? აი სამშობიაროში, ვთქვათ, სკრინინგი, ეს უნდა მეთქვა, ფონდს მა ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ასევე ახალშობილთა სკრინინგის პროგრამის დანერგვაში 2018 წლიდან დაბადებიდანვე გაირკვეს. კი, სავალდებულოა ეს სკრინინგი სამშობიაროში ტარდება ეს. რადგან უფრო შედეგიანია შემდგომი მკურნალობა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაც უფრო დროულად ხდება იდენტიფიკაცია პრობლემის, შემდეგ უკვე ჩარევა ამ პრობლემაში ჩვენი მხრიდან, თქვა, ჯერ ოპერაცია, შემდგომ რეაბილიტაცია, ის ბავშვი თავის დროს არ კარგავს, ბიოლოგიურ ასაკთან შედარებით ჩამორჩენა არ აქვს ბავშვს. ხართ, აი გაატარეს სკრინინგი და უთხრეს, რომ აქ პრობლემა. აი როგორ უნდა მოგმართონ თქვენ და როგორ უნდა მოიქცენ ამ შემთხვევაში? პირველ რიგში რაც უნდა გაკეთდეს ამ შემთხვევაში პრობლემის აღმოჩენის შემდეგ უკვე დგება საჭიროება ოპერაციის, ხომ? თუ დაუდგინდა რომ ბავშვს აქვს მეოთხე ხარისხის სმენის დაქვეითება და ჭირდება მას აუცილებლად ეს კოხლეარული იმპლანტი, აუცილებლად უნდა გაკეთდეს ჯერ ოპერაცია. სახელმწიფო აფინანსებს როგორც აღნიშნე ამ ოპერაცია იმპლანტს და შესაბამისად ოპერაციას და იკეთებს ოპერაციას. ბავშვი დგება იქ პროცედურებია გასავლელი და იკეთებს ოპერაციას. ამის შემდეგ შემდგომ მომართვა იმ აპარატის და შემდგომ ხდება მომართვიანობა. ჩვენც ფონდში ყოველ პარასკევს აქ ხელმისაწვდომია იყიდება თუ ეს აუცილებლად უნდა საზღვარგარეთ მოხდეს ამის შეძენა. სახელმწიფო აფინანსებს ამ შესყიდულია გარკვეული რაოდენობა აფინანსებს ამ მოწყობილობას, ვისაც ვთქვათ ეჩქარება, ანუ უფრო სტრაფად უნდა ამ პროცესის გაკეთება. ზოგი არის ჩვენ შემთხვევაშიც ჩვენთან მსადიან ეს ბავშვები, რომლებიც გერმანიაში გაიკეთეს, ეს პოლონეთში, ანუ სხვადასხვა ქვეყნებში მიდიან იმისთვის, რომ ეს ოპერაცია გაიკეთონ. თუმცა ჩვენს ცენტრში ყოველ პარასკევს გვაქვს უფასო კონსულტაციის დღე, როდესაც ვთქვათ აქვს მშობელს ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ არის გარკვეული სმენის დაზიანება და ჩვენ ვისაუბრეთ წეგან, რომ დაბადებისთანავე აღმოჩენა ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ არსებობს რაღაც გარკვეული მდგომარეობები, როდესაც სმენის დაზიანება შეძენილია, ან მაგალითად მენინგიტის შემთხვევაში, ან შეიძლება 3 წლის იყო ბავშვი და შემდეგ ხშირი ოტიტების ან ქოტკურის ანთების კი რამე ტრავმის შედეგად დადგეს სმენის დაზიანების პრობლემა და ყოველთვის ყურადღებით უნდა იყოს მშობელი ბავშვის რეაქციებზე, ხმის მიმართ, თქვათ, დაძახებაზე, უკუკავშირის მიხედვით, თქვათ, დააკვირდეს ხომ არ არის სმენის დაზიანება. და ასევე კომუნიკაციის პრობლემები, როდესაც არის ამაზე განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვების შემთხვევაში ხშირად არის, რომ კომუნიკაციის პრობლემები არის ხოლმე, ანუ არ აქვს რეაგირება, თქვათ, სახელზე და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში უმჯობესია პირველ რიგში გამოირიცხოს ხოლმე სმენის დაზიანება, იმიტომ რომ ძალიან გავს ქცევის დონეზე ერთმანეთს, ანუ მე არ მესმის რაღაცა. კომუნიკაციაში არ შევდი. კი ბატონო, არ შევდი კომუნიკაციაშიო, იმიტომ კი არა, რომ თქვათ, ხო, არ მესმის, არამედ მაგ აუტიზმის სპექტრის ის რაღაც გარკვეული მდგომარეობა, ან პირიქით, შეიძლება იმიტომ არ შემოვიდეს კომუნიკაციაში, რომ უბრალოდ არ მესმის და მეძახი, ანუ სხვანაირად ხდება დიაგნოზის ასო და დასმა. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვადასხვანაირია ჩარევა, ხო? და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს გაიმიჩნეს. კი ბატონო, და თქვენ ახსენეთ უფასო კონსულტაცია, თუმცა ამისთვის მე მგონი რეგისტრაციაა, ხო? კი, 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 Facebook გვერდზე უნდა მოგწერონ, ჩვენს Facebook გვერდზე, საქველმოქმედო ფონდი აია. ჩვენ ვუპასუხებთ, დავარეგისტრირებთ მას შესაბამის თარიღზე და მივიღებთ სრულიად უფასოდ და დავაკვალიანებთ თუ კი რაიმე ინფორმაცია შეჭდება. თუ რეგიონში ასეთი ოჯახი ონლაინ კონსულტაციაში რეგიონებში გვაქვს პერიოდულად გასვლა. ეხა ოზურგეთში ვიყავთ, ეხა ჩვენთვის ახლა ეხა გეგმავთ რაჭაში, რაჭაში მივდივართ აპრილის ბოლოს და პერიოდულობით გვაქვს
ცოტა პანდემიის დროს ცოტა ის ერთ-ერთზე ასე ვთქვათ პირისპირ შეხვედრები არ გქონდა ხოლმე, მაგრამ ახლა განვახლეთ, ჩავდივარ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, მათთან თანამშრომლობაც გვინდა რომ იყოს სისტემური და ვაფორმეთ რა ქვია მემორანდუმებს და გსურს რომ ეს უფრო სისტემური იყოს და ვთქვათ შეეძლოთ რეგიონებში მცხოვრებ ადამიანებსაც მიიღონ ის სერვისი, რაც მათთვის მართლაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ ფონდ აიეს და ყველა თქვენს ბავშვს, ვინც ამ გზას ახლა გადის, ან მშობლებს, ვინც თქვათ თქვენ შესახებ ახლა გაიგეს, იმიტომ როგორც წესი მათ ყველაზე მეტად ჭირდებათ ხოლმე აი ამ რაღაცა ემოციების გადალახვა და უკვე ქმედებაზე გადასვლა, ხო, იმიტომ რომ ეს გრძელი პროცესია, მაგრამ გისურვოთ მათ. მაგრამ შედეგია, როცა ესეთი ხალხი არის. შედეგი ეფექტური. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. და მადლობა ჩვენს მაყურებელს იმისთვის, რომ ყურებდა საათნახევრის განმავლობაში და იმისთვის რომ დაგველოდება ხვალ პირველის ნახევრამდე, სადაც ისევ ერთად შევიკრიბებით და მოგესალმებით. გულის ფანცქვალით ყველამდე გელოდებით, რადგან ხვალ საიმედო ტურისტია და ქუთაისში მოგზაურობას განაღებთ ამ უდიდებულეს ქალაქში. დაგველოდეთ ხვალ 12 საათსა და 20-ზე ისევ ამ სტუდიიდან მოგესალმებით. ახლამდე ის ხვალამდე.